მე ვარ გიორგი ბოსიძე და გიორგი ბაქრაძის გასაგონად მინდა ვთქვა. მოდი ვისაუბროთ Manchester City-ზე. ის არის დიდი ისტორიისა და დიდი ტრადიციების მქონე გუნდი, მაგრამ გრანდი City გახდა 21 საუკუნეში. ესე ააწყო ვენგერმა არსენალი დენის ბერხამზე, ასე ააწყო ალექს ფერგიუსონმა United-ი ერიკ კანტონაზე, ნოელ გალახერი, რომელიც არის City-ს თავგადაკული ფანი, პირველს რამდენიმე თამაშში რომ ნახა, წამოიძახა რომ ეს ბიჭიო ან ჩემპიონთა ლიგაში გაგვიყვანსო და ან მეოთხე ლიგაში გაგვიყვანსო. აი ასეთი კინკლადზე დებრუინთან ერთად შექმნიდა წყვილს, რომელიც შეაზანზარებდა ძალიან ბევრ გულს. მოდით დავიწყოთ დასაბამიდან. თუ ისტორიას გადავხედავთ, City იმ კლუბების რიცხვშია, რომლებიც 140 წელზე მეტი ხნის წინ დაარსდნენ. თუ ჩვენ დავსვათ შეკითხვას, არის თუ არა City დიადი გუნდი? შეიძლება ვთქვათ, რომ ის არის დიდი ისტორიისა და დიდი ტრადიციების მქონე გუნდი. მაგრამ გრანდი City გახდა 21 საუკუნეში. Manchester City, ისე ვთქვათ შეიძლება როგორც Chelsea, არის გლობალიზებული სამყაროს პროდუქტი. უკვე როდესაც შესაძლებელი გახდა არაბრიტანული ნავთობდოლარების სპორტში ჩადება, მაშინ წამოიწია City-მ და დღესდღეობით ის უეჭველი გრანდია. მაგრამ იმისთვის, რომ გამოვიყენოთ ტერმინი დიადი, აი რომელსაც ვიყენებთ ალბათ United-ის და Liverpool-ის მიმართ, ალბათ საჭიროა კიდე 1-2 თაობა, ფანების 1-2 თაობა გაიზარდოს, City-მ არ დააგდოს ის გეზი, რომელიც მას აღებული აქვს. გიორგის City-ში მისვლა უნდა ყოფილიყო, ყოველ შემთხვევაში ასე უნდოდათ მის ფანებს, უნდა ყოფილიყო ახალი ეპოქის დასაწყისი. ნოელ გალახერი, რომელიც არის ოაზისის ფრონტმენი ჯგუფის და City-ის თავგადაკლული ფანი, როგორც ძირძველი Manchester-ელი, პირველს რამდენიმე თამაში რომ ნახა, წამოიძახა რომ ეს ბიჭიო ან ჩემპიონთა ლიგაში გაგვიყვანსო და ან მეოთხე ლიგაში გაგვიყვანსო. სამწუხაროდ მისი ეს წინასწარმეტყველება გარკვეულ დოზით ახდა, იმიტომ რომ მეოთხეში არა, მაგრამ მესამე ლიგაში City საბოლოო ჯამში დაქვეითდა. მაგრამ მე ვფიქრობ ის, რომ კინკლაძის City წინსვლის ნაცვლად საბოლოო ჯამში უკუსვლით წავიდა, რამდენიმე ფაქტორით იყო განპირობებული. პირველი, რაც თავიდან ვახსენე, ის ტაქტიკა, რომელიცაც აი სტანდარტულად და საკმაოდ დიდხანს თამაშობდა პრემიერ ლიგა 4-4-2 და რომელიც არ ერგებოდა კინკლაძეს არანაირად, ის სირბილის ფეხბურთი, რომელიც მაშინ იყო გამეფებული ბრიტანეთში და რომელსაც კინკლაძე, რომელსაც უბურთო თამაში არ უყვარდა, დღევანდელ ფეხბურთში ხესეთი რამე წარმოუდგენელი, მაგრამ მაშინ ჯერ კიდე ეს ფეხბურთელები იყვნენ, ვერანაირად ვერცდებოდა ამ ტაქტიკაში და ალან ბოლის სიჯიუტე, მაშინდელი City-ის მენეჯერის, რომელმაც მოინდომა გუნდი აეწყო ქარიზმატული ლიდერის ირგვლივ. მაშინ ზოგადად ტენდენცია იყო პრემიერ ლიგაში, რომ კონტინენტიდან ჩამოყვანილ ახალ ვარსკვლავებზე აწყობდნენ გუნდებს. ესე ააწყო ვენგერმა არსენალი დენის ბერხამზე, ასე ააწყო თავიდან ყოველ შემთხვევაში ალექს ფერგიუსონმა United-ი ერიკ კანტონაზე და Chelsea-შიც კი ჯან ფრანკო ზოლას ირგვლივ აყალიბებდნენ გუნდს. აი ეს უნდოდა ბოლს, რომ კინკლაძე ყოფილიყო ეს ქარიზმატული ლიდერი. მე ვფიქრობ, რომ იმ მომენტში გიორგი არ იყო მზად არც მენტალურად, იმიტომ რომ 95 წლის საქართველოსდან უცებ
ინგლისში პრემიერ ლიგაში აღმოჩენა ადამიანის რომელიც არ წაინა იცოდა არ ზოგადად საზღვარგარეთ არისო ნაცხოვრები და მიჩეულიყო ამ ქართულ ტრადიციულ იმ მომენტისთვის ასე თქვათ პრევალირებად ფეხბურთს როცა ჯერ კიდე მატაობა და აი იმას 2 კვადრატულ მეტრზე სამი კაცი მოტყუება იყო ფეხბურთის აპოთეოზი ამ ადამიანისთვის გალიდერება პრემიერ ლიგის გუნდში ნაადრევი იყო და მან ეს ვერ ასწია. სწორედ ეს მარტო კინკლაიც არ ეხებოდა მიდლსბრო მაშინ ცდილობდა ჟუნინიო პაულისტა იგივე ლიდერად ექცია და ისეთივე ფიასკო განიცადა მიდლსბრომაც და ისიც გავარდა რამდენიმე სეზონის შემდეგ ქვედა დივიზიონში. ზოგადად როცა ჩვენ უკამათობთ ხომ არ გააცრო კინკლაზენ თავის ეპოქას და ცოტა გვიან რომ ყოფილიყო ზოგადად მისი კარიერა და უფრო გვიან მოხვედრილიყო პრემიერ ლიგაში იქნებ უფრო ღრმა და მეტი კვალი დაეტოვებინა ჩვენ არ ვითვალისწინებთ ერთ რამეს შეიცვალა ათლეტიზმი იმის მერე მიუხედავად იმისა რომ მაშინ უკვე პრემიერ ლიგა ძალიან ათლეტური იყო და ხულიგნურ ფეხბურთს თამაშობდა ხო იმიტომ რომ უიმბლდონი იყო ითვლებოდა მაგარ გუნდად რომელიც იყო ხულიგნების და მოჭყუბარი და ტრამის მომყენებელი ფეხბურთელების გუნდი და იმ ეპოქაში რასაკვირველი კინკლაიც გაუჭირდებოდა ვინი ჯონსის წინააღმდეგ თამაში რომელიც უფეხებში კოჩში გირტყავდა პირველივე ფინტის დროს და ჩვენ რომ გადმოვიტანოთ კინკლაიძე დღევანდელ Manchester City-ში, აი ახლა Guardiola-ს Manchester City-ში და მე დარწმუნებული ვარ Guardiola მას აუცილებლად უპოვიდა გამოყენებას. დაუმატოთ კინკლაძეს ათლეტიზმი. დაუმატოთ უკან ჩამოსვლის და უბურთო თამაშის უნარი და დაუტოვოთ ის თელი საფეხბურთო ხედვის გენია, რომელიც და ის სირბილე, რომელთაც მას შეეძლო ტექნიკურად ბურთთან მოპყრობა. მე ვფიქრობ, აი ასეთი კინკლაძე დღეს დებრუინთან ერთად შექმნიდა წყვილს, რომელიც შეაზანზარებდა ძალიან ბევრ გუნდს. მე რო ეს ვიცოდე, მე ვიქნებოდი მაშინ ახლა სიტის სამწვრთნელო შტაბში. მაგრამ Guardiola, როგორც წესი ხო სიტი ზამთარში და ფრინავს სამთარში. მაგდროს ინაღდებს ხოლმე ჩემპიონობას და მერე შემოდგომ გაზაფხულის ბოლოს იმართება ჩავარდნა. აი მგონია რომ პეპმა უნდა ახლიდან გადააფასოს სეზონზე ძალების გათვლის პრინციპი, იმიტომ რომ ყოველ წელს ერთი და იგივეა რეალურად ბოლოსკენ ინერცია აღარ ყოფნის სიტის. როგორც კი ეს საკითხი გადაიჭრება და მაისში აი ენერგიით სავსე შევაგუნდი, ვფიქრობ მას წინ ვერაფერი დაუდგება. რადგან აქამდე მოხვედი, ესე იგი მოგეწონა. აქ სხვა ვიდეოებიც არის და კიდევ ბევრი დაემატება. რამე რომ არ გამოგჩეს, ევროპის არქი აუცილებლად გამოიწერე. აბა.